Да, сторет Америки шерте були штате би селчис, тегнанис, ганцхаде би шедегия и срац мохта худ Ивлис. Имито ро, ма гамо увидете ткуа, гинда туара уда чатардес содомистебис акция, гинда туара руставозе уда гайярот мат. Rato იყო ასე მე მაინტერესებს აი კითხო მინდა სადმე ყოფილა რომ ესეთი აქტიური ჩარევა ყოფილიყო საქართველოს საშინაო საქმეებში მას დავიწყდება ეთყობა რომ ის არის ელჩი და არა ხელისუფლების წარმომადგენელი ითხოს ეხლაც რომ ესე იგი ეკლესიის მსახურნი დაპატიმრებული იქნა და დაჭერილი იქნა იმიტომ რომ არაერთი ადამიანი არის დღეს დაპატიმრებული ჯერ არ ვიცით იმ ხალხის დანაშაული თუ მათი როგორ დაუმტკიცდება ეს ყველაფერი მე ეჭვმეპარება რომ იქ ბევრი არის მოძალადე და ეს რაც ხდება ეს ხორციელდება პირდაპირ მოდის აი ამ საელჩოს მხრიდან ჯერ ერთიც ეხა პრემიერმა თქვა რომ რა თქვა ქართველი ხალხის ნება გამოხატა რომ როგორც უმრავლესობას უნდა ისე იქნება რა არის აქ ესე იგი გაუგებარი საერთოდ უმრავლესობა წვიტავს არჩევნებში ვინ უნდა გაიმარჯოს უმრავლესობა წვიტავს ამიტომ ტარდება არჩევნები რეფერენდუმები ეს არის აქსიომა დემოკრატიის ერთ-ერთი ნიშანწყალია რომ რასაც უმრავლესობა აბა სად გაგონილა რომ უმცირესობა წვიტავდეს მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ უმცირესობის უფლებები იქნას შელახული და ესე განაჩენი გამოუტანა ფაქტიურად ამერიკის საჩმა რომ ეს ღარიბაშვილიო ვერ ასრულებს სათანადოდ დავალებებსო და ეხლაც ეკლესიის წინააღმდეგ აი სწორედ აქიდან მოდის შეტევები